მოგესალმებით ბავშვებო. გისურვებ წარმატებებს, გილოცავთ ჩვენს ბანაკში მოხვედრას. კულტურისა და დასვენების პარკში საზაფხულო სკოლამ 17 აგვისტოს მონაწილეების მეორე ნაკადი მიიღო. ბანაკის ახალ წევრებს ხელმძღვანელი პირველად მიესალმათ წარმატებები უსურვათ. დღეს საქართველოს ჰიმნით დაიწყო და ჩვეულებრივი დღის განმავლობაში გაგრძელდა. მოზარდები აქ სხვადასხვა აქტივობებით არიან დაკავებულები. ბანაკის მონაწილეებმა ერთმანეთი უკვე გაიცნეს. ორ ჯგუფად გაიყვნენ და ყველა საკუთარ გუნდთან ერთად საღამოს ღონისძიებაზე შემაფასებელი გამოსვლისთვის ემზადებიან. ბავშვებისათვის დღის განმავლობაში გაწერილია, რომლის მიხედვითაც თითოეულ წუთს ისინი სასარგებლოდ იყენებენ. ერთვებიან სხვადასხვა თამაშებში, უტარდებათ ტრენინგები და თითოეულ გუნდს ეძლევა დავალება. მონაწილეები საზაფხულო სკოლაში დროს მხიარულად ატარებენ. ძალიან მომწონს აქ ყოფნა, ძალიან კარგი ბანაკია. თამაშობთ, გავთ სპექტაკლებს, ცეკვავთ. ძალიან კარგია. აი მხიარულობთ, თამაშობთ სხვადასხვა თამაშებს და უცნობ მეგობრებს. განვითარებაში დაგვეხმარება, ბევრ რამეს ვისწავლით ამ ბანაკიდან. როდესაც განგაში სხმა გაისმება, ეს იმის მანიშნებელია, რომ ყველა ბანაკის ხელმძღვანელთან მთავარ კოშკთან უნდა მივიდნენ, სადაც გუნდების შეფასება მოხდება. ეკოლოგია, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ბავშვთა უფლებები, სოციალური მედია, მოხალისეობა. ეს იმ საკითხთა არასრული ჩამონათვალია, რაშიც აქ მოზარდებს ტრენინგები უტარდებათ. სემინარების მოსმენის შემდეგ ისინი ამზადებენ პრეზენტაციებს. ყველაზე აქტიურ მონაწილეებს დასასრულს გადაეცემა სერტიფიკატები. სკოლის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პირველი ნაკადის ყველა მონაწილეს გადაეცა სერტიფიკატი და იმედოვნებს, რომ იგივე განმეორდება ახლაც. ამ ნაკადზე ძალიან საინტერესო ბავშვები მივიღეთ, განსხვავებულები არიან პირველი ნაკადის ბავშვებისგან, მაგრამ ჯერ პირველი დღე იყო, გაცნობის დღე ჰქონდა. მე მგონია, რომ უფრო და უფრო ბავშვები გაიხსნებიან, ჯერ ცოტა მაინც ერთმანეთს არ ისწრებენ, ჩვენც არ გიცნობენ და უფრო მეტად გაიხსნებიან. ძირითადად ვთვლით, რომ მთელი დღე ბავშვებისთვის იყოს ძალიან საინტერესო, დაკავებული, რომ დრო არ დარჩეთ, მაგალითად დროის უქმადრომ არ იყვნენ მთელი დღის განმავლობაში და მაქსიმუმად მეტი მიიღონ ჩვენი ბანაკისგან. მთელი დღე გვაქვს ხოლმე აი ეს აქტივობები, ტრენინგები და თავისუფალ დროს ემზადებიან ხოლმე საღამოს ღონისძიებისთვის. ის მომწონს, რომ აქ ჩვენ მეგობრობას ვწავლობთ და თამაშობთ. აქ მე ბევრი თამაში ვისწავლე, მარცვლოვანა და ბევრი. საზაფხულო ბანაკი 10 აგვისტოს გაიხსნა და პირველი ნაკადიც სწორედ მაშინ მიიღეს, რომლებიც 16-ში უკვე გააცილეს, რადგან აქ ყოფნის ხანგრძლივობა 6 დღეა. წინა ჯგუფის ნამუშევრები კი ახლა ბანაკის კედლებს ამშვენებს. პარკის მენეჯერი ამბობს, რომ ბავშვები თანამშრომლებსაც და დამსვენებლებსაც საღამოობით კარგ სანახაობას თავაზობენ. პასუხისმგებელი ბავშვები არიან და თვითონ ბანაკის ბავშვებიც ძალიან კარგები არიან, ზრდილობიანები, დისციპლინირებულები. თამაშობენ, ღონისძიებებს ატარებენ. სანდრო სუბელიანისა და მისი მეგობრების იდეა საზაფხულო სკოლის შესახებ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოიწონა და ადგილობრივ ბიუჯეტიდან 3,790 ლარი დააფინანსა. აქ ბავშვები 4 ნაკადად, სულ 80 მიიღება. ბანაკი 5 სექტემბერს დაიხურება. მანამდე კი ყოველი ორ შაბათიდან შაბათის ჩათვლით აქ მხიარულება კვლავ გაგრძელდება.